ქუთაისში საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ გიგა შუშანიამ საზოგადოებას, არასამთავრობო სექტორისა და მედიის წარმომადგენლებს პარტიის საქმიანობის ერთწლიანი ანგარიში წარუდგინა. შეხვედრაზე ფრაქციის წევრებმა მათ მიერ ინიცირებული პროექტები და მოსახლეობასთან შეხვედრები შეაჯამეს. ისაუბრეს სამომავლო გეგმებზე. ანგარიშის შემდეგ შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. საზოგადოებას ერთწლიანი ფრაქციის ერთწლიანი ანგარიში ჩვენ გვინდოდა რომ საზოგადოებისათვის არასამთავრობო ორგანიზაციისათვის მედიისათვის და ქუთაისელებისათვის გაგვეცნო თუ რა გავაკეთეთ ფრაქციის საქმიანობით ერთი წლის განმავლობაში რა თემებზე გავაკეთეთ აქტიურობა როგორი თანამშრომლად სამწუხაროდ ერთი წლის განმავლობაში ქუთაისის მერიას და ქართულოცნებას ადგილობრივ თვითმმართველობაში არ გამოუხატავთ ამ საკითხებთან დაკავშირებით თანამშრომლობის სურვილი და ეს რჩება პრობლემად იმიტომ რომ ისინი ამას არ აპირებენ და ჩვენ და თავიდანვე განწყობა რომ ქალაქის საკეთილდღეოდ ბევრი ჩვენი ინიციატივები გაეტანათ, გაგვეტანათ, ლობირება გაგვეცია, ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ინდიაის საქართველოს, რომელმაც მოგვეხმარა ამ შეხვედრის ორგანიზებაში, ანგარიშის მომზადებაში, აღმოგეჩინა ტექნიკური დახმარება და რომ არა ისინი ალბათ ესეთი ეფექტური და მასშტაბური არ იქნებოდა ეს ანგარიშიც. კარგია რომ დღეს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციამ ქუთაისის საკრებულოში წარმოადგინა ერთწლიანი მუშაობის ანგარიში. მედია ამ ორგანიზებას გაგრძელება მოყვება და უკვე მართველი ძალაც წარმოადგენს თავის ფრაქციის გაწეული საქმიანობის ანგარიში. გამოვიდა რიგი საკითხები, რომ გარკვეული შეუთანხმებლობა ფრაქციებს შორის არსებობდა, ჩვენ და სამწუხაროდ არსებობს და გარკვეულწილად ასევე აქ აჭრა ინფორმაციები, რომ შეიძლება შემთხვევაში მართველი ძალა საკრებულოსი რიგ საკითხებთან მიმართებით არასაჯაროებდა თუნდაც საკრებულოს უმცირესობის წევრებთან შესაბამის მონაცემებს და ეს ეხებოდა როგორც საკრებულოს წარმომადგენლობას, ასევე ეხებოდა მერის მხრივ განხორციელებულ საქმიანობას.